პროექტის მწვანე ეკონომიკა ქალაქის უკეთესი მომავლისთვის ფარგლებში ოზურგეთში ენერგოეფექტური სანათები დამონტაჟდა. ასევე თავისუფალმა მედია სივრცემ მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლების კამპანია აწარმოა, რომელიც ენერგოეფექტურობის მნიშვნელობის უკეთ გაგებისკენ იყო მიმართული. Проекти ასევე მიმართული იყო ელექტრორესურსების დაზოგვისაკენ და გლობალური დათბობის შედეგად გამოწვეული სტიქიური მოვლენების შემცირების საქმეში წვლილი შეტანისაკენ. Იგივე ცნობიერების ამაღლების კუთხით ჩატარდა ტრენინგ სემინარები, როგორც საბავშვო ბაღების მენეჯერებისა და პედაგოგებისათვის, ასევე საჯარო მოხელეებისათვის. Უშუალოდ ოზურგეთის მერიამ სანაპიროს ქუჩაზე 2 კილომეტრიან მონაკვეთზე ელექტრობოძები დააყენა. ენერგოეფექტური სანათები კი აღნიშნული ბოძებისათვის თავისუფალმა მედია სივრცემ შეიძინა, რომელიც მერიის შესაბამისმა სამსახურმა დაამონტაჟა. Ამ პროექტით ჩვენ შევეცადეთ ჩვენი წვლილი შეგვეტანა ოზურგეთში ენერგოეფექტურობის კუთხით განხორციელებულ სამუშაოებში, შევეცადეთ ჩვენი წვლილი შეგვეტანა მოსახლეობაში ამ კუთხით ცნობიერების გაძლიერებაში, შევეცადეთ მეტი ინფორმაცია მიგვეწოდე მინდა მოსახლეობისათვის, თუ რას ნიშნავს ენერგოეფექტურობა, რამდენად მნიშვნელოვანია მწვანე ენერგეტიკა საერთოდ მსოფლიოსთვის და ჩვენი ქალაქისთვის. ამ მიზნით სხვადასხვა ღონისძიებები ჩავატარეთ, სხვადასხვა ტრენინგები ჩავატარეთ მიზნობრივ ჯგუფებთან და ვთვლით, რომ ჩვენი პროექტი გარკვეულ წვლილს შეიტანს იმ მართლაც მნიშვნელოვან საქმეში, რასაც ჰქვია ოზურგეთში ენერგოეფექტურობის დამკვიდრება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა სერვის ცენტრის მეშვეობით პროექტის ფარგლებში ასევე ჩოხატაური ოზურგეთის დამაკავშირებელ გზაზე 5 კილომეტრიან მონაკვეთზე თავისუფალი მედია სივრცის მიერ შეძენილი ნათურებისა და ელექტროსადენების მონტაჟი განახორციელა. მოგახსენებათ, დღევანდელ სიტუაციაში ზოგადად არამხოლოდ ადგილობრივ დონეზე, არამედ გლობალურ დონეზეც კლიმატური ცვლილებები და ენერგოეფექტურობა და ზოგადად გარემოს დაცვა ძალიან დიდ გამოწვევად იქცა მსოფლიოსთვის. ამით უმეტეს, როდესაც მუნიციპალიტეტებს სახელმწიფო რწმუნებულის კოორდინირებით ევროკავშირის ინიციატივა მერეების შეთანხმების ფარგლებში აღებული აქვს ვალდებულება, რომ 2030 წლისათვის 40% შეამცირდეს ეს ემისიები. ამიტომ ჩვენ კვლავაც, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ და ვცდილობთ, რომ მსგავსი პროექტები, რაც შეიძლება, ბევრი განხორციელდეს რეგიონში. პროექტი მწვანე ეკონომიკა ქალაქის უკეთესი მომავლისთვის თავისუფალმა მედია სივრცემ გურიის სამხარეო ადმინისტრაციასთან და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად გაეროს განვითარების პროგრამის ფინანსური მხარდაჭერით განახორციელა.